ომი მეზობელ უკრაინაში მიგრაციული ზეწოლა საზღვრებზე რუსული დივერსიის მცდელობები ეჭვები ევროპის უსაფრთხოების მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების ერთგულების შესახებ ასეთია პოლონეთის მოახლოებულ საპრეზიდენტო არჩევნებში ყველაზე სადავო და გადამწყვეტი საკითხები. ცენტრალური ევროპის 38 მილიონიანი მოსახლეობის მქონე ქვეყნის მოქალაქეები კვირას ანჯეი დუდას მემკვიდრეს აირჩევენ, რომლის მეორე და ბოლო 5 წლიანი ვადა აგვისტოში იწურება. იმის გათვალისწინებით, რომ საპრეზიდენტო რბოლაში 13 კანდიდატი იღებს მონაწილეობას, ნაკლებად სავარაუდოა, რომ პირველ ტურში რომელიმე ფიგურამ გადამწყვეტი გამარჯვება მოიპოვოს. შესაბამისად, დიდი ალბათობით 1 ივნისს არჩევნების მეორე ტური გაიმართება, სადაც წინა საარჩევნო გამოკითხვის შედეგების გათვალისწინებით ერთმანეთს სავარაუდოდ ვარშავას მოქმედი მერი რაფალ ჩასკოვსკი და ნაციონალისტური პარტიის კანონი და სამართლიანობის მიერ მხარდაჭერილი კაროლ ნავროცკი დაუპირისპირდებიან. ახლა სწორედ ესაა მთავარი. ვიყოთ ძლიერი სახელმწიფო, ვიყოთ ძლიერები ევროკავშირში. დღეს ყველა უსაფრთხოების საკითხზე ფიქრობს. იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ უსაფრთხოება, უნდა გვქონდეს საუკეთესო შესაძლო ურთიერთობები შეერთებულ შტატებთან. Musimy mieć jak najlepsze relacje ze Stanami Zjednoczonymi. Czasy nie zmieniają się aż tak bardzo. Dro იმდენად აღიცვლება, რომ უარი ვთქვათ იმაზე, რაც ყველაზე მეტად გვიყვარს. ჩვენს პოლონეთზე, ჩვენს რწმენასა და იმაზე, რაც პოლონელებად გვაქცევს. როგორც პრეზიდენტი მე ყველაფერს გავაკეთებ, რათა პოლონეთი პოლონეთად დარჩეს. Zadbam o to jako prezydent państwa polskiego, żeby Polska była Polską. უკრაინაში მიმდინარე ომის გათვალისწინებით მოახლოებულ არჩევნებში პოლონეთის გეოგრაფიულ მდებარეობას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. არსებობს შიში, რომ თუ რუსეთი უკრაინაში გამარჯვებას მოიპოვებს, შესაძლოა რეგიონის სხვა, კერძოდ ყოფილი საბჭოთა ქვეყნები მის მორიგ სამიზნეებად იქცნენ. პოლონეთი რუსეთის კალინინგრადის რეგიონს, ბელარუსს, უკრაინასა და რამდენიმე დასავლელ პარტნიორ სახელმწიფოს შორისაა მოქცეული. როგორც ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის აღმოსავლეთ ფლანგის უდიდესი ქვეყანა, იგი დასავლეთის უსაფრთხოებაში კრიტიკულ როლს ასრულებს. მაშინ, როდესაც ატლანტიკური ერთობა გამოცდის წინაშე დგას და ევროპის თავდაცვის ვალდებულებები მზარდი ზეწოლის ქვეშაა, პოლონეთის არჩევნების შედეგებმა შესაძლოა ვარშავის საგარეო პოლიტიკური კურსი განსაზღვროს. ბევრი რამ დევს სასწორზე ევროკავშირისთვისაც 2015-2023 წლებში კანონი და სამართლიანობის პარტიის მმართველობის პერიოდში პოლონეთი ევროკავშირის ინსტიტუტებთან არაერთხელ მოვიდა წინააღმდეგობაში, კერძოდ სასამართლო დამოუკიდებლობის, მედიის თავისუფლების და მიგრაციის პოლიტიკის საკითხების გარშემო, რამაც ბლოკში არსებული შიდა დაპირისპირება კიდევ უფრო გაამწვავა. ამ არჩევნებზე მართლაც ბევრი რამ დევს სასწორზე, განსაკუთრებით მმართველი კოალიციისთვის და მათთვის, ვინც პოლონეთის დემოკრატიულ მომავალზე ღელავენ. ეს ეხება დემოკრატიულ რეფორმას და პოლონეთში ახალ პრეზიდენტთან თანამშრომლობით კანონის უზენაესობის აღდგენას. რაც შეეხება პარტიას კანონი და სამართლიანობა, რომელიც ამჟამინდელი მმართველი კოალიციის მთავარი კონკურენტია. კითხვის ნიშნის ქვეშ დგას მათი როგორც მთავარი პოლიტიკური მოთამაშის მომავალი. პოლონეთი ამჟამად გადამწყვეტ როლს თამაშობს ევროკავშირის სხვა წევრი სახელმწიფოების და საერთაშორისო პარტნიორების მობილიზებაშიც, რათა შეინარჩუნონ უკრაინისადმი მხარდაჭერა რუსული აგრესიის წინააღმდეგ. თუ არჩევნები მმართველი კოალიციისთვის ცუდად დასრულდება, ეს გავლენას მოახდენს მთლიანად ევროპულ პოლიტიკაზე რუსეთის მიმართ. ორივე მთავარი კანდიდატი ჩასკოვსკით და ნავროცკიც პირობას დებენ, რომ მხარს დაუჭერენ უკრაინას და გააგრძელებენ მასთან თავდაცვის კუთხით მჭიდრო თანამშრომლობას. თუმცა მათი ხედვები მკვეთრად განსხვავებულია პოლონეთისთვის ევროკავშირის როლსა და შიდა სოციალური პოლიტიკის საკითხებში. ახლად არჩეული პრეზიდენტი თანამდებობაზე მუშაობას 6 აგვისტოს სეიმისა და სენატის ერთობლივი სესიის დაწყებამდე შეუდგება.